კანდიდატის სტატუსი უკრაინას და მოლდოვას და ოფიციალურად გაფორმებული საქართველოს ევროპული პერსპექტივა. საქართველოსთვის ძალიან დიდი ნაბიჯია წინ გადადგმული, რომ ევროპული პერსპექტივა მიენიჭა. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა. კარი არის ღია. თბილისისთვის მიცემული 12 დავალება ბრიუსელიდან. გვაქვს პრიორიტეტების სრულყოფილი სია, რომლის საფუძველზეც ჩვენ უნდა შეგვეძლოს შეთავაზების გაკეთება, რომ ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი მიიღოს. Vin rătrul șeitans Brusselis dau ale bebișe strule pași. Sakartvelo urhevad, iulis im gzaze. Da, Sakartvelos Constituției tari, sta anunsebul. Zime dreia Sakartvelos. Ise vlap, nu ucheda o ta fola prisa, janu tare bișe sa zăbăvă da șans. Treuan deliga de cotileba. Aris bolu șansi, ce nici cu ecnistuis. Politicuri ertianova, tu polarizația. Opoziții spasohis geblobaris rom. Dane bostaviam sirbils. Sfada sfada da kalakebshi rom qela mertat vaizulot khelisufleba ro gaaketos is rats aris gasaketebeli vin rogor gaigos sakartvelos evropuli perspektiva mokharuli vart rom dges es perspektiva evropoma komisiam ofitsialurat aghiara da kandidatis statusis miigebistvis konkretuli gsamklevits shemoktavasa lava sokhli pachicha kamo duka ardaginakhi ar miigeba cheni ratomi pri aris kurduli garcheva acharashi da dakavebuli rua piri finansuri daobis mogvarebisa da pirati sargeblis miigebis miznit საზღვარგარეთ ყოფ კანონიერ ქურდებს უკავშირდებოდნენ და ქურდულ გარჩევებს აწყობდნენ. მასშტაბური სპეცოპერაცია შავი სამყაროს წინააღმდეგ. ეთერშია კურიერი 9 საათზე დავით კაკულიასთან ერთად. თქვენ უყურებთ კურიერს 9 საათზე. დღეს 17 ივნისია, გიყვები დღის მთავარ ამბებსა და მოვლენებს საღამო მშვიდობის. Საქართველოს ევროპული პერსპექტივა ოფიციალურად გაფორმდა უკრაინას და მოლდოვას სტატუსი პირობებით. საქართველოს კი პირობების სტატუსის მისაღებად თამარ ნუცუბიძე ბრიუსელიდან გვეტყვის, რა დათქმები უნდა შეასრულოს საქართველომ. ევროკომისიის 18 გვერდიანი დასკვნა საქართველოს და რეკომენდაციების 12 პუნქტი. ბექა პატურაშვილი დეტალურად აგვიხსნის, რა დავალებები უნდა შეასრულოს ქვეყანამ სტატუსის მისაღებად. როგორ გაივლის ქვეყანა ბრიუსელის გზამკვლევს და ვინ რა პირობის შესრულებას აპირებს? კეთი ზანთარაია რამდენიმე წუთში პოლიტიკოსების პოზიციებით. ვინ როგორ წაიკითხა ევროკომისიის განცხადებები და გზავნილები? სალომე უერთაშვილი გაგოცნობს ქართული ოცნების და ოპოზიციის შეფასებებს. უკრაინა და მოლდოვა უკვე კანდიდატის სტატუსით, რა პირობების შესრულება მოუწევს კიევს და კიშინევს? რამდენიმე წუთში ანი მურადაშვილი მოგვიყვება. ვიწყებთ ბრიუსელის 12 დავალებით, რომელიც თბილისმა წლის ბოლომდე უნდა შეასრულოს და რის შემდეგაც ევროკომისია ახალ ანგარიშს გამოაქვეყნებს. საქართველოზე დაწერილ 18 გვერდიან დასკვნაში ევროკომისია ყურადღებას რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე ამახვილებს, მათ შორის სასამართლო რეფორმაზე, თავისუფალ მედია გარემოსა და პოლარიზაციის დასრულებაზე. ბექა პატურაშვილი ახლა ეკრანზე უფრო დეტალურად აგვიხსნის, რა დავალებები მიიღოს საქართველომ, რომლის შესრულებაზეც მნიშვნელოვნად იქნება დამოკიდებული კანდიდატის სტატუსის მიღება. მოგესალმებით. ევროკომისიის რეკომენდაციების 12 პუნქტიდან პირველი ეხება ქვეყანაში პოლიტიკური პოლარიზაციის აღმოფხვრას. აქ არის მითითება, რომ ევრო დეპოლარიზაციისთვის უნდა იმუშაოს ყველა პოლიტიკურმა პარტიამ და ამ პროცესში გათვალისწინებული უნდა იყოს 19 აპრილის შეთანხმების სულისკვეთება. საუბარია დოკუმენტზე, რომელსაც ჩვენი საზოგადოება შარლ მიშელის შეთანხმების დოკუმენტის სახელით იცნობს. შემდეგი და რიგით მეორე პუნქტი ეხება სახელმწიფო ინსტიტუტების გამართულ ფუნქციონირებას. აქ აღნიშნულია, რომ უნდა გაიზარდოს მათი დამოუკიდებლობა, ანგარიშვალდებულება და მათზე დემოკრატიული ზედამხედველობა. ამავე პუნქტში საუბარია საარჩევნო სისტემის რეფორმაზე და ამხრივ ეუთო ოდირის ევროპის საბჭოსა და ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინებაზე. შემდეგ მოდის პუნქტი, რომელიც ეხება სასამართლო სისტემას. აქ არაერთი რეკომენდაციაა, მათ შორის ის, რომ უზრუნველყოფილი უნდა იყოს სასამართლოს მთლიანი და ჭეშმარიტი დამოუკიდებლობა, ანგარიშვალდებულება და მიუკერძოებლობა. ამასთან მოსამართლეები და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები უნდა ინიშნებოდნენ გამჭვირვალე პროცესის შედეგად. სასამართლო ინსტიტუტებმა და პროკურატურამ უნდა იმუშაოს გამჭვირვალედ და ამასთან დაკავშირებული რეფორმების პროცესში უნდა იყოს პარტიების ფართო ჩართულობა. ანტიკორუფციული სააგენტოს დამოუკიდებლობის გაძლიერება, ეს არის რეკომენდაციების შემდეგი პუნქტი, სადაც ვკითხულობთ, რომ ეფექტურად უნდა იქნას გამოძიებული ელიტური კორუფციის შემთხვევები. ამასთან უნდა გაძლიერდეს სპეციალური საგამოძიებო სამსახურის და პირადი მონაცემების დაცვის სამსახურები, შესაბამისად უნდა იყოს მიღწეული მათი ინსტიტუციური დამოუკიდებლობაც. შემდეგ პუნქტში ევროკომისია საქართველოს მოუწოდებს, რომ ქვეყანამ აიღოს და შეასრულოს დეოლიგარქიზაციის ვალდებულება.
შესაძლებლობა, აქვე არის განმარტება, რომ უნდა აღმოიფხვრას პირადი ინტერესების ეკონომიკურ, პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში გადაჭარბებული გავლენა. ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა ამ საკითხს ეხება შემდეგი პუნქტი. აქაც ნათქვამია, რომ პროცესში უნდა იგულისხმებოდეს სამართალდამცავი ორგანოების ანგარიშ ვალდებულება და გამჭვირვალობა. შემდეგი და რიგით მეშვიდე პუნქტი კი ეხება მედიას და იმ სამართლებრივ დავებს, რომლებიც მედია ორგანიზაციების მფლობელებს უკავშირდება. ევროკომისია მოუწოდებს საქართველოს უზრუნველყოფილიყოს თავისუფალი დამოუკიდებელი მედია გარემო, ხოლო მედია საშუალებების მფლობელების შემთხვევაში სამართლებრივი დავები წარიმართოს უმაღლესი სამართლებრივი სტანდარტების დაცვით და შესაბამისად. აქვე ნახსენებია ჟურნალისტებზე ძალადობის ფაქტების ეფექტური გამოძიება. მედიის შემდეგ მოდის უკვე მოწყვლადი ჯგუფების უფლებების დაცვის პუნქტი. აქაც არის მოწოდება უმცირესობების უფლებების დასაცავად ძალისხმევის გაზრდისკენ და მოძალადეების მართვსაჯულების წინაშე წარსდგომისკენ. შემდეგი პუნქტი კი ეხება უკვე გენდერული თანასწორობის საკითხებსა და ქალთა მიმართ ძალადობის პრევენციას. აღნიშნულია, რომ გენდერული თანასწორობის მისაღწევა ძალისხმევა უნდა გაერთიანდეს. ევროკომისიის რეკომენდაციებში ხშირად არის ნახსენები გამჭვირვალობა და ზედამხედველობა. ასევე ერთ-ერთი ცალკე პუნქტი არის გამოყოფილი, რომ გადაწყვეტილებების მიღების პროცესში აუცილებელია სამოქალაქო საზოგადოების ყველა დონეზე ჩართვა. რიგით მე-11 რეკომენდაციაში ევროკომისია კვლავ უბრუნდება სასამართლოს საკითხს. უფრო კონკრეტულად, აქ საუბარია ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრაქტიკის გათვალისწინებაზე. რეკომენდაცია გულისხმობს იმგვარი კანონმდებლობის შექმნას, რომელიც პროაქტიულს გახდის ქართველი მოსამართლეების მიერ გადაწყვეტილებების მიღების დროს ამ პროცესში ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებების გათვალისწინებას და ბოლო რიგით მე-12 პუნქტი, რომელიც ეხება სახალხო დამცველის აპარატს. იმის გათვალისწინებით, რომ ნინო ლომჯარიას ომბუდსმენის პოსტზე ვადა უკვე ეწურება და უნდა მოხდეს ახალი სახალხო დამცველის არჩევა, ევროკომისია გვირჩევს შერჩევის და დანიშნვის დროს პროცესი იყოს გამჭვირვალე, ხოლო სახალხო დამცველი და მისი აპარატი უნდა იყოს დამოუკიდებელი და თავისუფალი ყოველგვარი გავლენისგან. ეს არის ორგვერდიანი დოკუმენტი მკაფიო გზავნილებით და აქვე დოკუმენტში ვკითხულობთ, რომ ევროკომისია მითითებული ჩამოთვლილი რეკომენდაციების შესრულებას თვალს მიადევნებს 2022 წლის განმავლობაში და წლის ბოლოს მათ შესახებ უკვე ხელახალ დეტალურ დასკვნას შემოგთავაზებს. მადლობა ბექა პატურაშვილმა, გაგვაცნო დეტალურად ბრიუსელის დავალებები, რომელიც ქვეყანამ წლის ბოლომდე უნდა შეასრულოს. და ვინ როგორ აპირებს ბრიუსელის 12 რეკომენდაციის შესრულებას და ვინ რა წვლილს შეიტანს საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე, კითხვები, რომლებიც ევროკომისიის ანგარიშის გამოქვეყნების შემდეგ თბილისში განსაკუთრებით აქტუალური გახდა. აუცილებელი ნაბიჯების ჩამონათვალში, რომელიც საქართველოს წლის ბოლომდე უნდა გადადგას, ოპოზიციისთვის პირველ ადგილზე დეოლიგარქიზაცია დგას და ამ პროცესში სრულ პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს. ერთადერთი რაზეც ხელისუფლების ოპონენტები თანხმდებიან, ეს ქვეყანაში პოლიტიკური პოლარიზაციის დასრულებაა, თუმცა ამ შემთხვევაშიც ფიქრობენ, რომ მთავარი ვალდებულება მართლ გუნცაქვს. ევროკომისიის მიერ გაწერილი დავალებები მოულოდნელი არ ყოფილა ქართული ოცნებისთვის. მართველი გუნდი ამბობს, რომ ნაბიჯები, რომლის გადადგმაც ბრიუსელმა თბილისს დაავალა, ეტაპობრივად უკვე სრულდება და საქართველოს ასოცირების ხელშეკრულებით აქვს ნაკისრი. ქართული ოცნება დეოლიგარქიზაციაზე ოპონენტების კრიტიკასაც პასუხობს და ოპოზიციას წარსულს ახსენებს. კეთი ზანთარაია გაეცნო პოლიტიკოსების შეფასებებს. კეთი, როგორ აპირებს თბილისი ბრიუსელის გზამკვლევის გავლას? ეს ჯერჯერობით შეიძლება ითქვას, რომ ბუნდოვანი არის, ვინაიდან ოპოზიციას და ხელისუფლებას სხვადასხვაგვარად წარმოუდგენიათ ამ ვალდებულებების და რეკომენდაციების შესრულება. ხელისუფლების ოპონენტებიც და თავად მართველი პარტიაც საუბრობს იმის აუცილებლობაზე, რომ ქვეყნის ევროინტეგრაციის წარმატებით დასრულებისთვის აუცილებელი არის ამ დავალების სწორად და დროულად შესრულება, თუმცა ამბობენ, რომ მაგალითად ოპოზიციის წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ სრული პასუხისმგებლობა ამ პირობების შესრულებაზე მართო პარტიას ეკისრება და საკუთარ როლს ნაკლებად ხედავენ. ჩამოთვლილია უკვე დამტკიცებულ დოკუმენტში ის ნაბიჯები, რომელიც უნდა გადაიდგას. დეპოლარიზაცია, სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობა, პლურალისტური მედია, გარემო და დეოლიგარქიზაცია. ეს იმ პუნქტების მხოლოდ ნაწილია, რომლის შესრულებასაც ევროპა საქართველოს განელოდება. დათქმების შინაარსი მოულოდნელი არ ყოფილა მართველი პარტიისთვის. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პირობების უმრავლესობა ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებებია და ეტაპობრივად სრულდება.
ეს პირობები რაც არის საყენებული კანდიდატის სტატუსის მისაღებად ზუსტად ემთხვევა პრაქტიკულად ყველა პუნქტში ემთხვევა ასოცირების დღის ესერკს ანუ აქ ახალი არაფერი წერია ზუსტად იგივე პუნქტებზეა საუბარი რაც იყო წარმოდგენილი და ისედაც შეთანხმებული ჩვენს მიერ ევროკავშირთან ასოცირების დღის ესერკში რა თქმა უნდა შესაბამისად ჩვენ ისედაც ქონდა ეს ვალდებულება აღებული და რა თქმა უნდა თითოეულ ამ პუნქტის მიხედვით განხორციელდება შესაბამისი რეფორმები პირობების ჩამონათვალში დეოლიგარქიზაცია ის პუნქტია რომლის შესრულებას ოპოზიცია პრიორიტეტად მიიჩნევს. ხელისუფლების ოპონენტები პროცესში საკუთარ როლს ნაკლებად ხედავენ, ამბობენ, რომ მათ გადადგმული აქვთ კონკრეტული ნაბიჯები და პირობების წარმატებით შესრულებაზე სრულპასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ. პოლარიზაცია პრობლემა არა, პრობლემა არის აღრევა ხელისუფლების. პრობლემა არის ის ვერტიკალური მართვა ოლიგარქიული, რომელიც აქვს ქართულ ოცნებას დანერგილი. ყველა ეს ნაბიჯი არის გადასადგმელი ქართული ოცნების მიერ და ლელო კონკრეტულად უკვე მრავალი თვეა მოუწოდებს ქართულ ოცნებას, რომ გააკეთოს ყველაფერი ის, რასაც დღეს მას თხოვს ევროკომისია. მე თუ მკითხავ, ოლიგარქიული მართველობის დასრულება მოითხოვს ქართული ოცნების თვით ლიკვიდაციას. ამასთან დაკავშირებით ლელო მრანაბიჯი შეიძლება გადადგას, შეგვიძლია მოუწოდოთ ქართულ ოცნებას, რომ თვით ლიკვიდაცია გამოაცხადოს. ქართულ ოცნებაში ოლიგარქებად ყოფილი ქართულ ოცნებაში ოლიგარქებად ყოფილი ხელისუფლების ყოფილ მაღალჩინოსნებს ასახელებენ და ამბობენ, რომ მათგან ქვეყნის გასათავისუფლებად ქმედით ნაბიჯებს გადადგამენ. ჩვენ გვყავს ძალიან ცნობილი ოლიგარქები საქართველოში და ესენი არიან ადამიანები, რომლებიც 9 წელი ძარცვავდნენ ქართულ ხალხს და ქართულ სახელმწიფოს. ხო, მაგალითად სააკაშვილი არის ერთ-ერთი ცნობილი ოლიგარქი და შეგახსენებთ, რომ დღეს ის ზის ციხეში და დეოლიგარქიზაციისკენ კონკრეტული ნაბიჯი უკვე გადაიდგა. მან თავის ნებით გააკეთა პრინციპში ეს ყველაფერი, თავისი ნებით ჩაჟდა ციხეში. ეს ერთი კეზერაშვილი, მეორე ოლიგარქი, მასაც არის რა თქმა უნდა აღსრული სისხლის სამართლის საქმე და რა თქმა უნდა დეოლიგარქიზაციისთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს საქმე იყოს ბოლომდე მიყვანილი. ყველა საგით შევეხებით, ბუნებრივია ოლიგარქების დასრულება არის ბუნებრივია ქართული სახელმწიფოს ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა. ბიზინა ივანიშვილი არის ბიზნესმენი თავისი კონკრეტული წარსულით და გარდა ბიზნესმენისა ეს არის ფილანტროპი და ქველმოქმედი და გარდა ამისა 2012 წელს მან დაასრულა სისხლიანი რეჟიმი ამ ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება აქ საუბარი, რა თქმა უნდა, ბიზინა ივანიშვილზე, თუმცა იმ ადამიანებზე, რომლებმაც ძარცვეს ქვეყანა 9 წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, იქნება საუბარი ამ დოკუმენტში და არა მარტო ამ დოკუმენტში. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ამ ოლიგარქებისგან ჩვენი ქვეყანა გავათავისუფლოთ. პუნქტების შესრულება ოპოზიციაში სხვადასხვა გვარად წარმოუდგენიათ. ნაწილმა უკვე გააჟღერა კონკრეტული გეგმა, თუ როგორ წარმოუდგენიათ პირობების შესრულება. გამოსავალი არის ერთადერთში. საქართველოში უნდა შეიქმნას ეროვნული თანხმობის დროებითი მთავრობა, რომელიც აი ამ სამოქმედო გეგმას, რომელიც დაგვიწესა ჩვენ ევროკავშირმა, წლის ბოლომდე სრულად შეასრულებს და საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს. ოპონენტების მიმართ კონკრეტული შეთავაზება აქვს დეპოლარიზაციის მიღწევისთვის სახელისუფლებო გუნდსაც. თუ ისინი შეამცირებენ ფეიკებს, შეამცირებენ ზიზღს, სიძულვის, ამგვარ საუბარს და ოდნავ მაინც თავზევით ძალას იპოვნიან და კონსტრუქციულობის და რეალურობის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩარჩოებს ჩარჩდებიან, შეიძლება ჩვენ ყველაზე მარტივად სწორედ ეს პირველი და უმთავრესი რეკომენდაცია შევასრულოთ და ქვეყანა დაუბრუნდეს განვითარების კიდევ უფრო სწრაფ ტემპს. მეორე, თქვენ იცით, რომ არამხოლოდ საქართველოს კონტექსში იყო საუბარი, მანამდე მოუსმინეთ ალბათ ბრიფინგს ევროკომისიის ხელმძღვანელების და ოლიგარქიასთან დაკავშირებით სხვა კონტექსშიც იყო საუბრები. ზოგადად, ყველა რეკომენდაციასთან დაკავშირებით ჩვენ მჭიდრო თანამშრომლობას და მუშაობას ვაპირებთ ევროკომისიასთან. ეს საკითხიც არ გადაიხედება მჭიდრო თანამშრომლობას და მუშაობას. ერთი მტკიცებულება მცირეც კი, რაც კი შეიძლება იყოს წარმოდგენილი ოლიგარქიასთან დაკავშირებით, ვისაც არ უნდა ეხებოდეს, ჩვენს მიერ იქნება განხილული. ასეთი მტკიცებულება თქვენ რომ ძალიან გინდათ, ამის მიუხედავად ბიზინა ივანიშვილზე ვერ იქნება. დღის ბოლოს რეკომენდაციების შესრულებაზე და ამ პროცესში საკუთარ როლზე პრეზიდენტმაც ისაუბრა. მე დავიწყებ ჩემი თავით. ეს ნორმალურიც არის. მე რა უნდა გავაკეთო? მე უნდა გავაგრძელო ის რაც დავიწყე,
Rats aris mțteloba da unda gavaaktivroa es mțteloba rom am kveqanashi tanxmobis protsesi erovnuli tanxmobis protsesi წინწავწიოთ რა არის გასაკეთებელი სიამოცემული არის კიდევ ერთხელ ეს არის მთავრობის პასუხისგებლობა opoziției pasuhis geblobaris, nacilis, cum se întoarce romelic, ase ictevo da rom, da nebo staviam sirbils, svada svade da kalakeb și romelic, dida tarc arad gebam, kwe anasta, mi udges akmusha obas. Race heba, am statusis, mihts evas, sheikmnas, specialuri, instituti, tamouk idebeli, romelic იქნება მიძღნილი სწორედ იმაზე, რომ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ქვეყანა მივიყვანოთ წარმატებულად 2022 წლის ბოლომდე. Და მე მგონია ეს რომ იყოს კონსტრუქციული ოპოზიცია, რომ იყოს ამ კომისიის თუ რაც გვინდა იმას დავარქვათ სამუშაო ჯგუფი სათავეში, იქნება ძალიან მაგარი გზავნილი სწორედ ჩვენი პარტნიორებისთვის. Მიზნის მისაღწევად მუშაობის გაგრძელების პირობას დებს ხელისუფლება და კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ ქვეყნის საგარეო კურსი ურყევია. საქართველო გახლავთ ევროპული ღირებულებების ერთგული და ჩვენ რა თქმა უნდა ურყევად განვაგრძობთ იმ ევროპული გზის და იმ ევროპული რეფორმების განხორციელებას, რომელსაც ჩვენი საზოგადოება ასე მაღალი მხარდაჭერით პასუხობს ყოველთვის. საქართველო ევროკომისიის შეფასებას სამი თვის განმავლობაში ელოდა, დღეს კი ევროკავშირის აღმასრულებელი ორგანოსგან კონკრეტული რეკომენდაციები მიიღო. Სწორედ ამ რეკომენდაციებთან დაკავშირებით დღის ბოლოს კომენტარი გააკეთა საგარეო საქმეთა მინისტრმაც. Საქართველოს, ისევე როგორც მოლდოვას და უკრაინას, ევროკავშირმა წარუდგინა პირობები, რომელთა დაკმაყოფილების შემდეგ თითოეული ქვეყანა მზად იქნება შესაბამისი მოლაპარაკებების დასაწყებად. საქართველო გააგრძელებს ჩვენი ქვეყნის ამბიციური რეფორმების დღისწესრიგზე მუშაობას. ჩვენ ეს დღისწესრიგი ასოცირების შესაბამისად, დღისწესრიგის შესაბამისად შეთანხმებული გვაქვს ევროკავშირთან ჩვენი ყოველდღიური ძალისხმევით, ჩვენი ამბიციური რეფორმების დღისწესრიგის შესაბამისად ჩვენ აუცილებლად საქართველოს მივიყვანთ საბოლოო მიზნამდე, რასაც ჰქვია ჩვენი ქვეყნის ევროკავშირის სრულფასოვანი წევრობა. Დღეს არაერთი ინიციატივა მოვისმინეთ, როგორც პრეზიდენტისგან, ასევე ოპოზიციური პარტიის ნაწილის მხრიდან. ახლა საინტერესო არის ამ ინიციატივებთან დაკავშირებით დაიწყება თუ არა პარტიებს შორის კონსულტაციები. Მადლობა, ეს იყო ქეთი ზანთარაია. Საქართველოს ევროპული პერსპექტივა ოფიციალურად თბილისის დროით 2 საათზე გაფორმდა. ევროკომისია საქართველოსთვის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭების საკითხს კონკრეტული პირობების შესრულების შემდეგ დაუბრუნდება. Თუმცა მანამდე კომისიამ პირველად ჩაწერა დოკუმენტში, რომ საქართველოს აქვს შანსი ევროპული ოჯახის წევრი გახდეს. Ursula von der Leyenმა დღეს ღიად განაცხადა, რომ საქართველოს წინსვლა აქვს გარკვეული მიმართულებები, თუმცა ჯერ კიდევ დარჩა ნაბიჯები, რომელიც აუცილებლად უნდა გადადგას. Ევროპელი ლიდერები მთავარ გამოწვევად პოლიტიკური პოლარიზაციას ასახელებენ და საქართველოს ურჩევენ პრობლემების გადაჭრა პოლიტიკური ერთობით დაიწყონ. 12 ნაბიჯი, რომლის გადადგმის შემთხვევაში თბილისისთვის ევროპის კარი უფრო ფართოდ გაიღება. Თამარ ნუცუბიძე ევროპის პოლიტიკური დედაქალაქიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. თამარ, რა პროცედურები იწყება ახლა ბრიუსელში და რომელი სტრუქტურა მიიღებს საბოლოო პოლიტიკურ გადაწყვეტილებას? Ანგარიში, რომელიც დღეს გასაჯაროვდა, არის ევროკომისიის რეკომენდაცია, რომელიც უკვე გაეგზავნა უმაღლეს ორგანოს ევროპულ საბჭოს. Სამი ასოცირებული ქვეყნის, საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვას კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით საბოლოო პოლიტიკური გადაწყვეტილება სწორედ ევროპულმა საბჭომ უნდა მიიღოს. ბრიუსელში 23-24 ივნის გაიმართება ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერების სამიტი, სადაც ამ თემაზე იქნება მსჯელობა და სამიტის დასრულების შემდეგ უკვე ოფიციალური დოკუმენტებით ჩვენ გავიგებთ, რა ჩაიწერა საბოლოო მიღებულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. დღეს ევროკომისიაში კი თქვეს, რომ სამივე ქვეყანას გაცხადებული აქვს, რომ მათი მიზანი არის გახდნენ ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი. ევროკომისიამ თქვა, რომ საქართველოს აქვს ევროპული პერსპექტივა. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს აქვს ევროკავშირთან მიერთების პერსპექტივა და პრო
procesi უკვე დაწყებულია, ასევე დღეს ევროკომისიამ თქვა, რომ როდესაც საქართველო დააკმაყოფილებს პირობებს, მიიღებს კანდიდატის სტატუსს. It is a huge step. Ჩვენ ვიძლევით რეკომენდაციას, რომ საქართველოს ევროპული პერსპექტივა მიენიჭოს. Ევროკავშირში საქართველოს კანდიდატის სტატუსი ევროპულ პერსპექტივად რჩება. ისტორიული გადაწყვეტილების მოლოდინში მყოფ ქვეყანას ევროკომისიის პრეზიდენტმა ბრიუსელიდან უთხრა, რომ წამზომი ჩართულია და ევროპიდან საქართველოს ისევ დააკვირდებიან. ქვეყანას კვლავ აქვს შანსი მოკლე პერიოდში მიიღოს კანდიდატის სტატუსი. საქართველო იზიარებს იგივე პოტენციალს, რაც უკრაინას და მოლდოვას გააჩნია. მისი განაცხადი ძლიერია, განსაკუთრებით საბაზრო ორიენტაციის, ეკონომიკის და ძლიერი კერძო სექტორის მიმართულებით. წარმატებისთვის ქვეყანამ პოლიტიკური ერთიანობა უნდა შეძლოს, ასევე განსაზღვროს სტრუქტურული რეფორმების დღის წესრიგი ევროკავშირის მიმართულებით. ეს გზა უნდა იყოს ასოცირებული აუცილებლად რეფორმებთან, სამოქალაქო საზოგადოების გაერთიანებასთან და საერთო პოლიტიკური მხარდაჭერის მიმართულებებთან. დავუბრუნდებით საკითხს და ვნახავთ, რამდენად დააკმაყოფილებს პირობებს, სანამ მივანიჭებთ კანდიდატის სტატუსს. Depolarizația და დემოკრატიული რეფორმების დღის წესრიგი. Ლიდერებმა ერთობლივ ბრიფინგზე ღიად ისაუბრეს ყველაფერზე, რას იწონებენ და რას უწუნებენ საქართველოს ევროპისკენ მიმავალ გზაზე. ძალა, რომ ერთობაშია ქვეყანას ესეც შეახსენეს და ისიც თქვეს, რომ წინსვლა სწორედ ამ მთავარი, საშინაო დავალების შესრულებაზე იქნება დამოკიდებული. უპირველეს ყოვლისა, საქართველოსთვის ძალიან დიდი ნაბიჯია წინ გადადგმული, რომ ევროპული პერსპექტივა მიენიჭა. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა, კარიერის ღია. Ეს ყველაფერი ახლა დამოკიდებულია საქართველოზე, რომ გადადგას შესაბამისი ნაბიჯები, რომ გაერთიანდეს მთელი ქვეყანა პოლიტიკურ მხარეს და აჩვენოს ძალიან მკაფიოდ, რომ აქტიურობა სურთ. ეს განსაზღვრავს ვადებსაც. თქვენზეა დამოკიდებული, რაც უფრო მალე შეიკრებით, მით უფრო მალე იქნება წინსვლა და შესაბამისად ეს ყველაფერი საქართველოს ხელთ არის, რომ დააჩქაროს და წინ წავიდეს. Polarizaciis sakitkhis gadaqveda 19 aprilis shetakhmebis sulisqvetebit politikuri aktorebis mokmedeba sasamartlo sistemisa da mediis damoukidebloba gza romelis kveqanas evrokavshiris ghia karshi sheiqvans 12 nabijat gaitsera dokumentchi kidev ertkhel ganisazgva rom trios kveqnebs mietsat evropuli perspektiva rats imas nishnavs rom sameva kveqanas aks evrokavshirshi gatsevrianebis shansi komisia twals miadevneb sakartvelos progresa mimartulebebit da tslis bolos angarishsat tsaradgens საქართველოს შემთხვევაში გვაქვს პრიორიტეტების სრულყოფილისია, რომლის საფუძველზეც ჩვენ უნდა შეგვეძლოს შეთავაზების გაკეთება, რომ ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი მიიღოს. ჩვენ გსურს, რომ ქვეყანაში პოლარიზაციის დონე შემცირდეს. გვჭირდება ყველა პოლიტიკური პარტიის მხრიდან თანამშრომლობა, ასევე იმ შეთანხმების განხორციელება, რაც ევროკავშირის ფასილიტაციის შედეგად მოხდა. რეკომენდაციები ეხება სასამართლო სისტემას. გვჭირდება წინსვლა კორუფციასთან ბრძოლის მიმართულებით. ანტიკორუფციული ორგანოს დამოუკიდებლობა უნდა იყოს უზრუნველყოფილი. ბრძოლა ორგანიზებულ დანაშაულებთან უნდა იყოს ძლიერი გამოძიება ჩატარებული. მნიშვნელოვანია ფუნდამენტური უფლებების დაცვა. უნდა იყოს გარანტირებული თავისუფლება და დამოუკიდებლობა მედიის მუშაობისთვის ქვეყანაში. Ევროკომისიის დასკვნა ახლა ევროკავშირის წევრ ქვეყნებსა და ევროპულ საბჭოს გადაეგზავნება. საქართველოს ევროპულ მომავალზე 20-64 ივნის უკვე ევროპული საბჭო იმსჯელებს, რომელიც ევროკავშირის წევრი ქვეყნების სახელმწიფოს მეთაურებისგან, საბჭოს პრეზიდენტისა და ევროკომისიის პრეზიდენტისგან შედგება. Ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მისაღებად საქართველომ განაცხადი უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად გააკეთა. რეკომენდაციები კი ევროკომისიამ ქვეყნების მიერ შევსებული თვითშეფასების კითხვარების მიხედვით მოამზადა. ბრიუსელიდან მიღებული გზავნილები დღეს თბილისში პოლიტიკური განხილვის მთავარი თემა გახდა. თითქმის ყველა პოლიტიკურმა ძალამ ევროკომისიის დასკვნის გამო ქვეყნებისთანავე სპეციალური ბრიფინგები ჩანიშნა და ევროპელი ლიდერების განცხადებები შეაფასა. ოპოზიციისთვის უკრაინისა და მოლდოვისთვის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მიცემა, ხოლო საქართველოსთვის მხოლოდ ევროპული პერსპექტივის ისტორიული შანსის ხელიდან გაშვება აღმოჩნდა. ხელისუფლების ოპონენტები მიიჩნევენ, რომ დღევანდელი დღის გამოსრული პასუხისგებლობა მართველ გუნდს ეკისრება. თუმცა ასე არ ფიქრობენ ქართულ ოცნებაში და ოპონენტებს ახსენებენ, რომ ევროინტეგრაციის გზაზე ყველა წარმატება სწორედ მათი ხელისუფლების დამსახურებაა. ქართული ოცნების განცხადებით ევროკომისიის დოკუმენტში საქართველოს ევროპული პერსპექტივის ოფიციალურად დაფიქსირება წინ გადადგმული ნაბიჯია. დღის ბოლოს ევროკომისიის დასკვნას საქართველოს პრეზიდენტიც გამოეხმაურა. Salome Uertashvilma მოისმინა პოლიტიკური შეფასებები ევროკომისიის დოკუმენტზე. Salome, ვინ როგორ აფასებს ბრიუსელის რეკომენდაციებს?
Dacul s-a dat nisem pirvali gans xade bagat de sagare osak metasam ministroshi ministru mașia pasă Eurocomisiei recomandatie bida quarom esari sac maud tingadat muli nabici radgan mohta sacartolos Europoli perspective bis asaxua aseve mand quarom sacartolo gagrzeleps ambiciuri reforme bis trist esrigi șesrule bas da misi vetkmit pirvelat mohta Eurocomisiei mhridan imis tadast urebarom sacartolos Eurocavșirși gats evrianeba șeukceva di procesia. Საქართველოს გაწეული ძალისხმევის და ჩატარებული რეფორმების საფუძველზე მართალია ჰქონდა მეტის მოლოდინი აღნიშნულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ევროკომისიამ დღეს ღია დააფიქსირა საქართველოსთვის ევროპული პერსპექტივის გახსნის შესახებ გადაწყვეტილება. აღნიშნული რეკომენდაციით ევროკომისიამ პირველად ფორმალურად დაადასტურა, რომ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივა შეუქცევადი რეალობაა და საქართველო აუცილებლად გახდება ევროკავშირის წევრი. საქართველოსთვის ევროპული პერსპექტივის აღიარება იმ გეოპოლიტიკური გამოწვევების საპასუხოდ გადადგმული ნაბიჯია, რომელიც საფრთხეს უქმნის მთლიანად ევროპულ ფასეულობით სისტემას, უსაფრთხოების გარემოს ევროპაში, რომლის განუყოფელი ნაწილი საქართველოა და სწორედ ამის აღიარება მოახდინა დღეს ევროკომისია. თუკი აქამდე ჩვენ პოლიტიკურ ასოცირებასა და ეკონომიკურ ინტეგრაციაზე ვსაუბრობდით, დღეს უკვე გადავდივართ სრულიად ახალ ეტაპზე, რასაც საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი ჰქვია. ჩვენ ევროკავშირთან შეთანხმებული ასოცირების დღესასრიგის აღებული ვალდებულებების იმპლემენტაციის პარალელურად გავაგრძელებთ ევროკავშირთან მუშაობას საქართველოს რეფორმების ამბიციური დღესასრიგის შესასრულებლად. Eurocomisiei recomandăți abs calta să irtășorise conferințe din gamuichmaura. Președintele mangan schade bistuist ore de tribuna gamuichena. Salome Zurabishul matparom să cartolos Europoli perspective bizariare ba misa salme belie. Și leba iot imed gatsruebuli. Me upro im categoria svecut niromelit gabrazebulia. Pact vergavecțevit. Magram pactebi imas arnișnavs. Rom chen Parhmali unda ჩამოვყრათ. Დღეს თქვენს გზნობთ, რომ არც იმედგაცრუების დრო, არც წუწნის დრო არ არის. Იმიტომ რაც მოგვივიდა დღეს არის გაფრთხილება. Რაც მოგივა დავითაო, მხოლოდ შენი თავითაო, ხო? ჩვენი ბრალია. Ჩვენ რაღაც ავამბობთ, რომ არ დავიმსახურეთ, დავიმსახურეთ. ევროპამ არ გადაგვაგდო. Europa ar gvitkhra uari pirikit chven tsadia kandidati statusi dges ar migviria, magra miviget iseti ram razedats es qolaperi ro ar qopiliqo bolo tveebshi arts viotsnebobdit miviget is aghiareba da imedi maks rom amas daadastureps evropuli sabcho ertqirashi miviget evropuli perspektiva gatsevrianebis perspektiva. Ეს არის ის, რაც არავის არ უთქვამს აქამდე ჩვენთვის. Ყველაზე კრიტიკული შეფასებებში მაინც ოპოზიცია იყო, მათ დღევანდელ დღეზე სრული პასუხისმგებლობა დააკისრეს ხელისუფლებას, თუმცა თქვეს, რომ ევროკომისიის დღევანდელი გადაწყვეტილება არის ერთგვარი შანსი, რომელსაც სჭირდება გამოყენება და მათი თქმით, ამ შანსის გამოყენება შესაძლებელია მხოლოდ რეფორმებით. ევროკომისიამ უარი უთხრა საქართველოს კანდიდატის სტატუსზე. Tumca cartul Hals, șeunarciuna, Europului, perspectiva. Esico, helisuplebis, mizan mimartului, șegnebului, antisahensipului, politicis, ședegi. Isem Gabs, nu credem o dată la prisa, ganui tarebi, șe sa zăbăvada, șans, rizgamuț, șueni megobrebi, sacartulus, clav, imedit, șemokurebi, aris, cartuli, halhis, შინ ევროპულ ოჯახში სრულფასოვანი დაბრუნების მტკიცე ნებაა. ამერიკა, ევროპა, დასავლეთი გვეუბნება. აბატონო, შენ ბოლო შანსი კიაფობს კიდევ ეს შესაძლებლობა საქართველოს. ეხა ჯერი ჩვენზია. ეს გზავნილი ევროპის მხრიდან დღევანდელი არის ქართველი ხალხისთვის. გამოფხიზდეთ, მეგობრებო. გითხეს, რომ ჩვენი ადგილი არ არის ევროპაში. მაგრამ მოგცეს ასევე შანსი. და ეს არის შანსი ჩვენთვის, ქართველი ხალხისთვის. გავხდეთ ევროპული ოჯახის წევრები, იმ შემთხვევაში თუ ჩვენ მოახერხებთ
Răgat snairat, ert partiuli, an ert pironuli, martfelubis de astrulebas. Tavelo de bit bunebărui ozdaotx, da sabolo de ascunas, magram tu eșe de ghidarcea, esare spirda piri, pirda piri, eset cuat, sababi misa, rom cuen, esheli supleba, unda gaușuat. Sakartvelos dres, rogorț arazro, șirdeba, euro, kavshirshi, kandidatul statusis migeba. Eurocomisiis gadaçvotelebas specialuri briefingit gamoexmaurnen kartul otsnebashi martvel partiashi tkves rom qvela parametri sakartvelo tsin aris ukrainasa da moldovaze tumtsa eurocomisiam dges miigo politikuri gadaçvoteleba garda amisa irakli kobakhetsem tkva isits rom eurocomisiis mkhridan sakartvelos evropuli perspektivebis aghiareba rasats kveqana ramdenime ateuli tselia elodeba misasalmebelia Eurocavșirii smier Europului perspectivis oficialura taghiarebas sakartvelo mravalii tslis manzelze eloda. Moharuli vart, rom dges es perspektiva Europulma komisiam oficialura taghiara ta kandidatis statusis migebistvis konkretuli gsamkhlevits shemoktavasa. Rogorc europelma liderebma tsinasar pirdapir migvanishnes, sakartvelos kandidatis statusis migebashi geografiulma mdebareobamats sheushala. Heli. Sazgodoba shevaxzenebt, rom soret geografiuli faktoris katvalisnebit, sakartvelom Ukrainasa da Moldovase ori tslit gvian miigo evropuli samezoblo politikis samokmedo gegma. Ასევე საქართველოს უკრაინაზე 4 და მოლდოვაზე 2 წლით გვიან დაიწყო მოლაპარაკებები ვიზა ლიბერალიზაციის შესახებ. უკრაინაზე 3 და მოლდოვაზე 2 წლით გვიან მიიღო ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა და მოლდოვაზე 3 წლით გვიან, მაგრამ უკრაინაზე ადრე მიიღო ვიზო მიმოსვლის რეჟიმი. Analogiurat, საქართველოს უკრაინაზე 3 წლით გვიან დაიწყო მოლაპარაკებები ასოცირების შეთანხმების შესახებ, თუმცა უკრაინაზე 1 წლით ადრე მოაწერა ხელი ასოცირების შეთანხმებას. Გამოთქვათ იმეც, რომ გეოგრაფიული ფაქტორი მომავალში აღარ გახდება საქართველოსთვის კანდიდატის ან წევრის სტატუსის მინიჭების გაჭიანურების საფუძველი. Მიუხედავად იმისა, რომ კანდიდატის სტატუსი ქვეყანას არავითარ ფინანსურ თუ სხვა მატერიალურ პრივილეგიას არ ანიჭებს, აღნიშნული სტატუსი სამ ეტაპზე არ მიიღება ჩვენთვის გარკვეულწილად, მაინც, რა თქმა უნდა, გულდასაწყვეტია, თუმცა გვესმის, რომ საქართველოს უკრაინისგან და თუნდაც მოლდოვისგან განსხვავებით, ამ სტატუსის მისაღებად აუცილებელი მსხვერპლი დღეს არ გაუღია. გვესმის, რომ 14 და მეთუმეტეს 30 წლის წინ გაღებულ მსხვერპლსა და დაღლულ ციხს და 300,000 დევნილს დღეს ჩვენი ევროპელი პარტნიორებისთვის სამწუხაროდ უკვე აქტუალობა აქვს დაკარგული. მადლობა უხდით საქართველოს მთავრობას, პრემიერ-მინისტრს, საგარეო საქმეთა მინისტრს, მთავრობის სხვა წევრებს, პარლამენტარებს, საჯარო მოსამსახურეებს, ყველას, ის თავისი წვლილი შეიტანა განაცხადის მომზადებასა და ევროკავშირის სტრუქტურების წინაშე მის ადოგატირებაში. ასევე მადლობას უხდით ევროკავშირის თითოეულ წარმომადგენელს, რომელიც საქართველოს საკითხს გულდასმით გაეცნო და ჩვენი ქვეყნის ევროპულ პერსპექტივას ხარი დაუჭირა. Demokratiul institutebis simtkitsem mshvidoba da ekonomikuri ganvitareba aris umtavresi, rats sakartvelos evrokavshirshi gatsavrianebis realur sheaslobas sheunarchunebs. Sakidan gamomdinare, demokratiuli institutebis simtkitsis kide upro gasamqareblat, mshvidobis dasatsavat da ekonomikuri tsinsulis uzuansaqopat martveli gundi qualapers gaaketebs. Pasukhvisgebloba imasan dakavshirebit rom sakartvelo pirvel adgilzia, realurat qola obyekturi kriteriumit bunebrivia აღებაც არ ჭირდება თქვენ რა კონტექსში ცვამთ, მითუმეტეს ამ კონტექსში კი არ ვიღებთ ეს პასუხისგებლობა ჩვენია და მათ შორის ნეგატიურ თემებთან დაკავშირებითაც ხელისუფლების პასუხისგებლობა ამას ვერავინ გაექცევა ვერაზროს, თუმცა ობიექტური კრიტერიუმებიდან გამომდინარე საქართველოს ასოცირებულ ტრიალში არის პირველ ადგილზე და თუ კი საუბარია პრობლემებზე, გამოწვევებზე, ომზე, აქ ბოლო ადგილზეა. ჩვენ გადაგვივადეს კანდიდატის სტატუსის მონიჭება, თუმცა ევროპული პერსპექტივის აღიარება უდაოდ წინ გადადგმული ნაბიჯია. შეიძლება მეცველოდით, აქაც ობიექტურები უნდა ვიყოთ, შეიძლება მეტი სურვილი ჰქონდა ამ შემთხვევაში, მაგრამ რომ არა უკრაინაში წარმოებული ომი, ეს ევროპელი ლიდერების მხრიდანაც აღიარებულია, საერთოდ არ იქნებოდა ამ თემაზე საუბარი. ამიტომ პრიორიტეტი ამ შემთხვევაში უკრაინას და მოლდოვას მიენიჭა. მაგრამ საქართველო ურყევად ივლის იმ გზაზე, რაც საქართველოს კონსტიტუციით არის დაანონსებული ამ შემთხვევაში ასე დავარქვათ და მისი ევროპული პერსპექტივა რომ გარდაუვალია, ეს ჩვენ არა მხოლოდ, ეს თქვენ ევროპელმა ლიდერებმა დღეს. საქართველომ აი ამ ბევრი ბრძოლის მიუხედავად, ბევრი ფეიკ ნიუსის მიუხედავად, ბევრი ლობისტის ძალიან ცუდი საქციელის თუ მათი დავალების მიმცემის ძალიან ცუდი საქციელის მიუხედავად მაინც წინ წაიწია და ევროპული პერსპექტივა გაჩნდა ასეთი ტერმინი ევროკომისიის პოზიციაში.
Eurocomisia am recomandatie pe dreptul de a ajunge pe ori satisfăcut cu amorul. În acest ordin am recomandatie pe dreptul de a obține reprezentanți eurocavșirii să bolog adat scotile băs. Mădlu băsalome urtășul magabat nou politicuri șepa sebebi Bruxellesc zău nilepse. Eurocomisia am Sakartvelos stăhuba gamoț cădă da es istoriului momenti a gând cădă băs Sakartvelos și eurocavșirii elci a câteps. Carl Hartzelist mi-a amestă nauțile băli Eurocomisii smeri dacă ne bolim atunci. Chemzuganelu bădem mati șestrule bă. Diplomatii documente mi-ți tebul de oligarchizații spunctat gamo echma urda gând mărtarom. Es democratiz de sabazro economicis usaptrobis dat suaze miuti teps. Analogiuri atunci bici dacă ne boli ax Moldova zda Ucraina stitelul ma săhmți famki gamoțrobis de sazlevat individualuri midgoma unda șeimușa osganat cădă elcima. Today, the European Commission. Lodik Nateli იყოს, Eurocomisiam dres Sakartvelos tanxmoba gamouchada da es istoriuli momentia. Eurocomisiam gasca rekomendatsia rom Sakartvelos mienichos Europuli perspektiva da garda amisa kandidati statusi mas shemdeg, rodesats mteli rigi prioritetuli khmedebebisa tsarmatebit ganxortsieldeba. Neba mibozet khazi gausua am gzavnilis mnishnelobas. Komisiis rekomendatsia rom Sakartvelo unda iqos aghiarebuli rogorts kveqana, romlistvisats Eurokavshiris momavali tsevrobis kari akhlaghia. Es aris pirveli shemtkhova rodesats Eurokomisia აკეთებს ამ რეკომენდაციას საქართველოსთვის, ისევე როგორც უკრაინასა და მოლდოვისთვის და თუ ყველა წევრი სახელმწიფო დათანხმდება საქართველოს სტატუსი ევროკავშირთან ურთიერთობაში ახალ სიმაღლეზე ავა. რაც შეეხება დეოლიგარქიზაციას, როგორც აღნიშნული იყო კომისიის მოსაზრებაში, ისევე როგორც უკრაინასთან და მოლდოვასთან დაკავშირებით მთავარი არ იყოს ზეგავლენა ქვეყნის დემოკრატიაზე და საბაზრო ეკონომიკაზე. გამოწვევები ყველა ქვეყანაში არის განსხვავებული, ისევე როგორც მიდგომები ამ გამოწვევების დაძლევასთან დაკავშირებით. Ეს არის ცხადი საკითხების ჩამონათვალი, მაგრამ ამჟამად ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია საქართველოს მზადყოფნა და უნარი. შეუდგეს მუშაობას პრიორიტეტების ამ ჩამონათვალის შესასრულებლად, რაც მოითხოვს ყველა პოლიტიკური პარტიის, ისევე როგორც სხვა სახელმწიფო ორგანოების, ადგილობრივი ხელისუფლების და სამოქალაქო საზოგადოების, ასევე სხვების ჩართულობას. Eurocomisiei დასკვნას პირველი გამოხმაურებები მოყვა ევროპელი ლიდერების მხრიდანაც. Მიუხედავად იმისა, რომ საქართველომ ამ ეტაპზე ვერ მიიღო ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსზე თანხმობა, ჟოზე ბორელი მიიჩნევს, რომ დღეს კიდევ ერთი დიდი ნაბიჯი გადაიდგა ევროკავშირისკენ. ევროპის კავშირის საგარეო პოლიტიკის ხელმძღვანელი ტვიტერში ქართულად წერს საქართველოს მოქალაქეების მუდმივი მისწრაფებები დაიმკვიდრონ კუთვნილი ადგილი ევროკავშირის ოჯახში, დღეს კიდევ ერთი დიდი ნაბიჯის წინ გადადგმა გახდა შესაძლებელი. ყოველი ნაბიჯი ამის რეალობად ქცევას აახლოებს. დღევანდელი მოსაზრების მიღებით საქართველოს ევროკავშირის გზას მტკიცედ ადგას, აცხადებს ბორელი. Მიესალმები ევროკომისიის რეკომენდაციას უკრაინის და მოლდოვას ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭების თაობაზე, ასევე საქართველოს ევროკავშირის მკაფიო პერსპექტივის შესახებ. ამის შესახებ ესტონეთის პრემიერმა განაცხადა, ევროპა არ არის მხოლოდ გეოგრაფია, ეს არის ღირებულებების ნაკრები და უკრაინა იბრძვის მათთვის. მოდით გამოვიყენოთ ეს იმპულსი. უკრაინას იმედი და ჩვენი მხარდაჭერა სჭირდება, წერს კაია კალასი საკუთარ ტვიტერის გვერდზე. ჩვენ გავაგზავნებთ აქტიურ მხარდაჭერას უკრაინისთვის, მოლდოვისთვის და საქართველოსთვის, რომ გახდნენ ევროკავშირის ოჯახის ნაწილი. Ამის შესახებ რუმინეთის პრეზიდენტმა კლაუს იოჰანისმა განაცხადა. ტვიტერზე მან დაწერა, რომ რამდენიმე თვიანი ინტენსიური დიალოგისა და კოორდინაციის შემდეგ მოხარულია და მიესალმება ევროკომისიის მოსაზრებებს. შვედეთის სრულ მხარდაჭერას უცხადებს კომისიის რეკომენდაციას უკრაინისა და მოლდოვის მიმართ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსზე, ასევე საქართველოსთვის, რომლის პრიორიტეტებიც უკვე განისაზღვრა. ამის შესახებ შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ანა ლინდემ ასევე საკუთარი ტვიტერის გვერდზე დაწერა. მისი თქმით, ყველა სახელმწიფოს აქვს სუვერენული უფლება აირჩიოს საკუთარი გზა. Ucrainii და მოლდოვისთვის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭებაზე საბოლოო გადაწყვეტილებას ბრიუსელი 24 ივნისს მიიღებს, თუმცა ევროკომისიის დასკვნის საფუძველზე ქვეყნები ამას იმსახურებენ. ევროპელი ლიდერები დარწმუნებულები არიან, რომ კიევის და კიშინიოვის იმ რეფორმებს გაატარებენ, რომელიც ევროკომისიამ რეკომენდაციებში ჩაწერა. საქართველოს მსგავსად ორივე ქვეყნის შემთხვევაში ნახსენებია სასამართლო სისტემის გაუმჯობესება და მედია თავისუფლება. Brusselis დადებით რეკომენდაციას პირველი გამოხმაურებები კიევსა და კიშინიოვში მალევე მოყვა. ვოლოდიმერ ზელენსკი რეფორმებს არ ახსენებს, თუმცა დარწმუნებულია, რომ კანდიდატი ქვეყნის სტატუსის შემდეგ უკრაინისთვის ევროკავშირის კარი კიდევ უფრო ფართედ გაიღება. სიხარულს ბრიუსელში გამართული პრესკონფერენციის შემდეგ არ მალავდნენ კიშინიოვშიც. მოლდოვის პრეზიდენტმა ევროკომისიის დასკვნას ძლიერი სიგნალი უწოდა და კოლეგებს პირობა მისცა, რომ რეფორმებს ქვეყანაში აუცილებლად გაატარებს. ამისთვის კი კიშინიოვს დიდი ძალისხმევა დასჭირდება, რადგან მოლდოვისთვის მიცემული დავალებები საკმაოდ რცელია. Მურადაშვილი ახლა უფრო დეტალურად გვეტყვის, რა ნაბიჯები უნდა გადადგან უკრაინამ და მოლდოვამ იმისთვის, რომ ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრები გახდნენ.
Eurocavșeris Eurobam de gazdaul eligza hangrzlevi da kompleksuria. Korupția stan brzola, ta maukidebeli media, ta samartlo sistemis gaum jubeseba, un ciresobebi suflebis datsua. Esim nișnulovani, politicuri, reformebis, cirecea monatualia, romli șesrulebat, Ucraina sada Moldova smauzept. Ahla statusis misarebat bolositua, Europol sabjo secutnis, sadat comisii șepaseba smhari, ostașuiti sahamtipos lider maunte daugiros. The Commission recommends to the Council. Chuan vizlevit recomandatsias Ukrainas mienichos Evroperspektiva da imavdrolat kandidati statusi. Evrokomisiis mosazrebit Ukraina machvena biznes strapuloba imistvis rom evropuli paseulobebi da standardebi khondes damkvidrebuli. Moldovas shemtkhovashits vizlevit recomandatsias mietses kandidati statusi. Moldovas ekisreba pasukhismgebloba ganakhortsielos mnishnelovani reformebi. Evropis candidati statusi, Eurocavșiram de misasul gzaze pirveli etapia, romlis mirepasat Moldova da Ukraina, momaval cuira selodeba. Eurocomisiis da debit recomandatsias Ukraina sada Moldova zemtsuanishuki, amgerat Eurosabchomunda auntos, sadats gaertianebis aghmasrulebeli organos shepasebebs, 27 sakhamtsipos lideri unda daetanxmos. Ahal geopolitikur kontekstchi Europa afasebs sakutar ertianobasa da gaphartoebis politikas, chven seriozulad miudekit am ganzkhadeba. Ძალიან დაძაბულად ვიმუშავეთ და ყველაფერი გავაკეთეთ, რომ რაც შეიძლება სწრაფად გვეპასუხა საბჭოსთვის. Ეს არის პირველი ნაბიჯი, როდესაც კომისია ამზადებს თავის აზრს აპლიკანტ ქვეყანაზე. Ucrainas da Moldovas rom finalamde jer gzeli gza akut gasavleli, am sakitxse Eurokomisiis prezidentma dges uratreba ramden jerme gaamakhvila. Komisiis mier gatsemuli rekomendatsia orive kveqanaze ekuzneba konkretul pirobebs, rats statusis mopovebis shemtkhovashi Moldovam da Ukrainam unda sheasrulos. Mat shoris aris mishnolovani reformebis gatareba, korruptsiastan brzolis damoukidebeli mediis, sasamartlos sistemis gaumjobesebisa da umtsiresobebis uplebebis datsvis mimartulebit. Ველოდებით, რომ გასატარებელ რეფორმებს ეს ქვეყნები შეასრულებენ. Თუ დემოკრატიიდან უკან დახევა მოხდება, მაშინ ევროკავშირში გაწევრიანების პროცესის უკან დაიხებს. Უკრაინის და მოლდოვას მომავალი მათ ხელშია. Უკრაინაში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე ჟურნალისტებს გაუჩნდათ კითხვა. Კანდიდატის სტატუსზე დადებითი რეკომენდაცია ქვეყნის მიღწევებს უკავშირდება თუ საომარ მდგომარეობას. Გაჩნდა კითხვაც, ვინ დაეხმარა უკრაინას კითხვარის შევსებაში. Ყველა კითხვარი შეივსო ქვეყნების მიერ, რადგან მათ ყველაზე უკეთიცია რა არის ამ კითხვებზე პასუხი. Ამის გადამოწმება ჩვენ ხელთ არსებული მონაცემების საშუალებით ხდება. Ბუნებრივია, ეს ახალი მიდგომა იქნება გამოყენებული. Ბუნებრივია, ჩვენ ტექნიკური დახმარება და მხარდაჭერა სამივე ქვეყანას აღმოუჩინეთ. Დავეხმარეთ სწრაფად შევსებაში და ეს არ არის ბუნდოვანი ან გაურკვეველი. Ჩვენ არ გვჭირდება დამატებითი კითხვის დასმა. Ძლიერი მხარდაჭერის სიგნალი და პირველი ნაბიჯი ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე, რომელიც ქვეყნებს გამარჯვებასთან დაახლოებს. Ასე შეაფასეს უკრაინისა და მოლდოვის პრეზიდენტებმა ევროკომისიის დადებითი რეკომენდაცია. ვოლოდიმირ ზელენსკიმ და მაია სანდუმ იმედი გამოთქვეს, რომ მომავალ კვირას უკრაინისა და მოლდოვის ევროპული პერსპექტივა რეალობად იქცევა. Samokalako sektori ki khelisuflebas Eurokavshiris statusis misaghebat reformebis dauqonobliv daqebas khos ganzkhadeba gadadginabiji Europisken tsevrebma gaaketes. Rogorts arasamtvarobos sektoris mediisa da khelonebis sferos tsarmadgelebis gaertianeba atskhadebs 24 iunisamde jer kidev aris shansi khelisuflebis umaghlesma organoebma strafat gadadgan nabijebis shekhmneli mdgomareobis gamosastsoreblat. Eurocomisia ფაქტიურად დღეს ჩვენ გვითხრა რომ ჩვენ მაინც არ დაგვიკეტეს ევროპული კარი, უბრალოდ გვითხეს რომ ახლა თქვენს ხელშია როგორი იქნება შემდგომი განვითარება და საქართველოს ხელისუფლებამ უნდა აჩვენოს აპირებს თუ არა ის გადადგას კონკრეტული ნაბიჯები და მათ შორის 24-მდეც არის ეს შესაძლებელი თუ კი ნებასაჩვენებს და ასევე მთელი წლის განმავლობაში შეხედავენ გადაიდგმება თუ არა ნაბიჯები. Თუ ქვეყანა გადადგამს ნაბიჯებს და გაატარებს იმ რეფორმებს რომლებზეც არის საუბარი ევროკომისიის დოკუმენტში ჩვენ შევძლებთ რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. Ამ რეფორმების გატარება არის უმარტივესი და ამ რეფორმების გატარება არ არის განსაკუთრებულ სირთულეებთან დაკავშირებული თუ იქნება პრინციპში ძირითადად ხელისუფლების მხრიდან პოლიტიკური ნება იმ ყველაფერზე. Ra damsakhurebit miigo Ukrainam da Moldovam kandidati kveqnis statusi Eurokomisiis dghevandel daskomde minishnebebi imis shesakheb rom Kievi da Kishinevis status miigebden Europelma liderebmats gaaketes. Saprangetis prezidentma ki es informatsia ramdenime gamotsemastan saubrisas faktobrivad daadasura. Emmanuel Macronma ghiad ganatskhada rom Europa kars Ukrainas omis gamo Moldovas ki geografiuli mdebareobis gamoughebs.
Prezidentul Macron a săcartul șemtxoașit geografia da geopolitica axena da ganat xadarom săcartul trios cu acnepșoris ganat xoabul gomarobași storet am factore bizgamu aghmucta. Să prangeti lideris prognoze bi gamartlarat săcartul opozițiștuis damate biti argumenti aghmucta xeli suplebis criticiștuis. Martul gunchi ki ambovindrom săcartul briuselistuis storet geografiul imdebareobis da rusetian mamdinare saptxis gamaunda zarmoadgendes ganatxoabul interesis sagans. Ratom gazta Eurocomisiam asociirebuli trios mimart განსხვავებული რეკომენდაციები დასკვნის გამოქვეყნებამდე ამასთან დაკავშირებით ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის პრეზიდენტმა ისაუბრა. Emmanuel Macron ma Ucrainis შემთხვევაში მიზეზად ომი დაასახელა, თქვა რომ ჩვეულებრივ ვითარებაში ქვეყანა კანდიდატი ვერ იქნებოდა. L'Ukraine normalement ne devrait pas Normalur situațiași Ucraina candidati veri ikneboda. Čoen amas imiton vaketeb tromomia. Gza grdzeli ikneba, magram es aris imedis nishani. Es aseve aris rusetis misamartit kaketebuli gzavnili, rom Ucraina evropul ojakhshia. Sore domma daachkara Ukrainis kavshirshi shesva. Vimedovneb rob mezobe Moldovaši sadats aseve aris separatistuli mozdraobebi. Masat sheudzlia kavshirshi shesva. Ucraina și მიმდინარე ომი რომ გადაწყვეტილების მიღებისას მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი ფაქტორი იყო ამაზე თბილისში მართველი გუნდიც საუბრობს. ქართულ ოცნებაში დღეს ისევ განმარტეს რომ უკრაინასა და მოლდოვასთან შედარებით საქართველო ყველა პარამეტრით წინაა. როდესაც ყველა პარამეტრით წინ უსწრებ ორივე კონკურენტ ქვეყანას კონკურენტი პირობითად, რა თქმა უნდა უკრაინას და მოლდოვას ასეთ დროს რაღაც პოლიტიკური გამართლება ჭირდება განსხვავებული გადაწყვეტილების მიღებას. ერთი გამართლება ეს არის ომი, რაც ასევე დღეს ახსენა მაკრონმა, პირდაპირ განაცხადა რომ უკრაინა არ იყო მზად კანდიდატის სტატუსის მისაღებად, არ არის დღეს მზად, მაგრამ ამას აკეთებენ იმის გამო რომ უკრაინა არის ომში, ეს არის ციტადა მაკრონის გამოსვლიდან და მეორე გამართლება ეს იყო გეოგრაფია, ხო, რასაც ჩვენ ვერ შევცვლით. Ну ეს ორი ფაქტორია ერთადერთი რამაც შეიძლება გამართლოს ეს გადაწყვეტილება, რადგან ყველამ ვიცით რომ საქართველოს ყველა პარამეტრი სათითაოდ წინ უსწრებს როგორც უკრაინას და მოლდოვას. აღინიშნა მაგალითად გეოპოლიტიკურ, ფიზიკურ მდგომარეობაზე, გეოგრაფიულ მდებარეობაზე საქართველოს როგორც განმასხვავებელ ფაქტორზე, აღნიშნა ასევე იმასთან დაკავშირებითაც, რომ გარკვეული მსხვერპლი განაპირობებს ამ შემთხვევაში გარკვეულ საკითხებზე თვალის დახუჭვის, ასე ვთქვათ, საჭიროებას, რომელი მსხვერპლიც აქ ამ შემთხვევაში უკრაინას გაღებული, სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილება ასეთი ვერ იქნებოდა. Ომი რომ გადამწყვეტი ფაქტორი არ უნდა იყოს გადაწყვეტილების მიღების დროს, ამაზე მთავრობის ბოლოს ხდომაზე პრემიერ-მინისტრმაც ისაუბრა. ის პროგრესი, რომელსაც ჩვენ ვასწრებთ, არის როგორც შავი და თეთრი. Თუ ვინმეს ეკუთვნის, მეგობრებო, ეკუთვნის საქართველოს და შემდეგ ეკუთვნის უკრაინას და მოლდოვას. Ხო, იძახიან უკრაინა ომში და ამის გამო მას უნდა მიენიჭოს უკაცრავად. Თუ ომით განისაზღვრება სტატუსი მინიჭება, ჩვენ ომი არ გვინდა, მეგობრებო. Ჩვენ ვითხოვთ დამსახურებულ სტატუსს. Საომარი მდგომარეობა, რომ ევროკომისიის დასკვნის ერთ-ერთი მთავარი საფუძველია, ამას ოპოზიციაშიც აღიარებენ, თუმცა ამბობენ, რომ გადაწყვეტილებისთვის ეს ერთადერთი მიზეზი ვერ იქნებოდა. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, გეოპოლიტიკურ ვითარებასთან ერთად ევროპელმა პოლიტიკოსებმა ქვეყნების მზაობაც შეაფასეს. Რუსეთის ფაქტორი და გეოპოლიტიკა არის ერთ-ერთი მდგენელი, მაგრამ არა ერთადერთი. შესაბამისად, აქ მოხდა სინთეზი პოლიტიკური მიზანშეწონილობის რეფორმებთან მიმართებაში. საქართველო ორმაგად ბეჯითი რომ ყოფილიყო, შესაძლებლობა საქართველოს ჰქონდა. არ შეიძლება ახლა ადამიანმა არ დაინახო. აი ის სიმამაცე, ის სიკეთე და ის ფასი, რა ფასი ხდის უკრაინელი ხალხი ამისთვის, მაგრამ საკითხი ესე ნამდვილად არ დგას, რომ ომი რო არ ყოფილიყო, არ მიიღებდე. Კიდევ ერთი საკითხი, რაზეც საფრანგეთის პრეზიდენტი გადაწყვეტილების მიღების წინ მიუთითებდა უკრაინისა და მოლდოვასგან განსხვავებით საქართველოს გეოპოლიტიკურად და გეოგრაფიულად განსხვავებული მდებარეობა. ეს განცხადება ემანუელ მაკრონმა მოლდოველ კოლეგასთან ერთობლივ პრესკონფერენციაზე გააკეთა. Macronis ეს გზავნილი თბილისში არც ოპოზიცია მოიწონა და არც მართველმა გუნდმა, თუმცა ოპონენტების ნაწილი ამაზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს, ნაწილი კი ოპოზიციასაც. Ნაციების და ქოცების ომი არის მთავარი პრობლემა და მთავარი დანაშაული, რომ ასეთი გარემო შექმნით. ეს შეფასება არის სუფთა პოლიტიკოსების დამსახურება, რომლებმაც საკუთარ ქვეყანას ესეთი დათვური სამსახური გაუწიეს ხელისუფლებისთვის ბრძოლით. Ამ ხელისუფლებამ შექმნა ისეთი ვითარება, რომ დღეს ევროპულ ლიდერებს არ აქვთ განცდა, რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება მათ სივრცეშია, რომ მათ გვერდში არის დღევანდელი ხელისუფლების ადგილი. Და ამისი გამოხატულება არის ეს ყველაფერი. მართულ გუნჩი კი ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის მხრიდან საქართველოს მდებარეობაზე მინიშნება საფრთხის შემცველად აღიქვეს. ქართულ ოცნებაში თქვეს, რომ ქვეყნის საგარეო მიმართულებას მხოლოდ გეოგრაფია არ განაპირობებს.
საქართველოს გეოგრაფიული მოცემულობა 20 საუკუნე ასეა და ვერ შეიცვლება. Არის ის როგორიც არის. შესაბამისად აქამდე და არც მომავალში მე არ ამგონია გეოგრაფიული მდგომარეობა უნდა გახდეს ქვეყნისთვის საგარეო კურსის გამსაზღვრელი. აკრონისას განცხადება ჩემი აზრით არ აღირებულების ჭრილში, არამედ ჩვეულებრივ გეოგრაფიულ ჭრილში იყო. ნახსენები და რაც იყო ცუდი სიგნალი ჩემი აზრით ჩვენი არაკეთილის მდგომარეობისთვის რეგიონში, ზუსტად ამის გამო, ზუსტად იგივე მიზეზით 1921 წელს ეს ქვეყანა და კავკასია დაუტმეს რუსეთს და მთელი დასავლური ჯარები ადგნენ, ჩაბარგდნენ და გავიდნენ ქვეყნიდან. ხო და ეს შეცდომა მათ აღარ უნდა დაუშვა. Candidatul statusului დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილებას ევროპული საბჭო ერთ კვირაში მიიღებს. Ევროკავშირის სამიტი 23-24 ივნისს გაიმართება. Საქართველოს მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების მტკიცე მხარდაჭერა, ორი ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორობა და ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია. Ეს თემები პრემიერ-მინისტრმა და ევროპისა და აზიის საკითხებში ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ განიხილეს. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით შეხვედრისას ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ სახელმწიფო მდივნის თანაშემწის ვიზიტი კიდევ ერთი მკაფიო გზავნილია ამერიკის მხრიდან საქართველოს ურყევი მხარდაჭერისა და ქვეყანა ამას განსაკუთრებულად აფასებს. მისივე თქმით, საქართველო არის და რჩება ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე საიმედო და ერთგულ მოკავშირედ როგორც რეგიონში, ისე მის ფარგლებს გარეთ. Თავდაცვის ადამიანის უფლებათა დაცვისა და იურიდიულ საკითხთა კომიტეტების ერთობლივ სხდომაზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის 2021 წლის საქმიანობის ანგარიშს მოუსმინეს. Სხდომა მედიისთვის დახურული იყო მანამდე. სუსის უფროსის მოადგილემ დეპუტატებს ქვეყანაში უსაფრთხოების კუთხით გასული წლის ანგარიში გააცნო. Ერთ-ერთი მთავარი პრობლემა დასახელდა გარკვეული პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან ანტისახელმწიფოებრივი ქმედებები, რაც ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანებისთვის ხელის შეშლაში გამოიხატებოდა. 2021 წელს გამოიკვეთა დესტრუქციულ გარე აქტორებთან შესაძლო კავშირის მქონე პოლიტიკური ძალების სხვადასხვა ფორმით გააქტიურების ტენდენცია. Ამნიშნული სუბიექტების მხრიდან სხვადასხვა პლატფორმის გამოყენებით, მათ შორის სოციალური ქსელები, ვებგვერდები, ინტერნეტ-ტელევიზია, ტელემაუწყებლობა, აქტიურად მიმდინარეობდა პროდასავლური კურსის საწინააღმდეგო პროპაგანდა. საანგარიშო პერიოდში ასევე გამოვლინდა უცხოყვანი სპეციალურ სამსახურებთან შესაძლო კავშირის მქონე ძალების მხრიდან საქართველოში მიმდინარე მნიშვნელოვანი და რეზონანსული მოვლენების შესახებ ინფორმაციის მოპოვების და აღნიშნულ პროცესებში ჩართვის ცდელობები. აღნიშნულის მიზანს წარმოადგენდა საზოგადოებაში არსებული მუხტის, მათი ინტერესების შესაბამისად წარმართვა, მათ შორის ქვეყანაში სხვადასხვა დესტრუქციული პროცესების პროვოცირებისთვის. Კიდევ ერთი ქურდული გარჩევა, რომელშიც მინდია გორაძე იგივე ლავასოღლი ფიგურირებს. გამოძიების ინფორმაციით, სწორედ ლავასოღლის გავლენების გამოყენებით ცდილობდნენ ბათუმში მცხოვრები ძმების ფინანსური დავის გადაჭრას. მინდია გორაძის გარდა საქმის გარჩევაში რამდენიმე კრიმინალური ავტორიტეტიც მონაწილეობდა. საგამოძიებო მოქმედებით დადგინდა, რომ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი პირები მოდავე მხარისგან 5000 ლარს საქმის მოგვარების სანაცვლოდ ითხოვდა. დაზარალებული შავი სამყაროს წარმომადგენლებმა ბათუმთან მდებარე ერთ-ერთ კოტეჯში მიიყვანეს, რის შემდეგაც მას ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. საქმეში დევს ამ ინციდენტის სამსახველი ფარული ვიდეო და აუდიო მასალაც. მოპოვებული მტკიცებულებების საფუძველზე პოლიცია მაჭარის რეგიონში რამდენიმე ლოკაციაზე სპეცოპერაცია ჩაატარა და 8 პირი ქურდული სამყაროს წევრობის, მხარდაჭერის და მიმართვის ბრალდები დააკავა. ფაჩიჩა, კამო, დუკა და კრიმინალური სამყაროს სხვა წევრებს სასამართლომ წინასწარი პატიმრობა უკვე შეუფარდა. საზღვარგარეთ მყოფ კრიმინალურ ავტორიტეტს კი ბრალი დაუსრებლად წარედგინა. Ანგისას დასახლებაში ნაქირავებ კოტეჯში კრიმინალური ავტორიტეტები გამოძიების ინფორმაციით ფინანსურ დავებს აგვარებდნენ, სანაცვლოდ კი სოლიდურ თანხას ითხოვდნენ. ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფით ეგრეთ წოდებული ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი პირები სოლიდურ თანხას ითხოვდნენ. საგამოძიებო უწყების მიერ გავრცელებული ფარული ვიდეო ჩანაწერია. ერთ-ერთი კრიმინალური ავტორიტეტის შეხვედრის მონაწილე მამაკაც ცემს და ემუქრება. სამართალდამცველებმა ის უკვე დააკავეს. Ეს ერთადერთი ეპიზოდი არ არის, სადაც კრიმინალური ავტორიტეტები დანაშაულებრივი მეთოდებით ფინანსური დავის მოგვარებას ცდილობენ. გამოძიების ინფორმაციით დანაშაულებრივ სქემაში მონაწილეობდნენ ძმები ბასილაძეები. ოფიციალური ვერსიით ისინი ერთმანეთში მიწის ნაკვეთიდან მიღებულ თანხას ვერ იყოფდნენ და პრობლემის გადასაჭრელად საქმეში ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდები ჩართეს. Кеми მიწამ ჰიტლისენ გაიდენს რა გავასწორებთ ზახიან რა ჩვენ გასწორებული არაფერი არაფერი Кеми დაუჭამთ მაგის გამო ერთმანეთს კიდე მანო მიქახლა ჩემ საგარმი დამოში შემეხოს. Короче, რა შეხომ ასე გინდა გადაწყვეტა. მე ქურდებთან მივდივარ. ინდიასთან მინდა ლაპარაკი გური რა, რაცხანაირად მომიწე რა. აი მე ჩემს ოჯახს ვიცავარ, დანარეკი თუ არა მაგის. რასაც ძმაო, პატივს ხსენებ,
Canonieri kurdi romelsats ert-erti zma akhsenebs Mindia Goradzia metsakhelat Lavasogli gavlenian kanonier kurd sva sakmeebze sakartveloshi patimrobat dausreblat aks mischili kurieris informatsit ert-erti dakavebuli Dursun Kobuladzia metsakhelat Duka is kanonieri kurdis Aslan Batumskis zma dakavebulebis akhloblebi kurdul samqarostan braldebulebis kavshirs uarqopen am sakhshi damneshaloebi artskhorobe ratvinoda samartalnomtsavakh bizashun mamidashvilebi da gvindoda ertmanetshi gadatsq Oficialuri informații dacăve bule bispirați de sat scoare beli săhle bischrekisas amoge bule computerul tehnica cetxasroli iarăge binarcotic ide soliduri tânxa. Modavem care bisp poziție psismendne. Şemde kurduli tradiție bisheșaba misad. Cadac cuatile bisigebne. Ta etert modavem care smeoris. Asevi thavian sasargeblot. Carpoului tânxis gadaxta săkisrebne. Dacă vei bule bici sase martlo, ahmed gonisie baze dreschet arda. Mosam martle misini tiniast dar ortviam patim robashi datova. Interese bici damtole bici kmit bralde bule bici dana shau saragiare bici sakmeshi arse bunt kitse bule bze gan marte bici procuratura matzga aketa. Numeros camuze baseve swapir ta mimart. Absolut de unii tasam sunt acasiv. Anișe se zis swapir bici baseve spre bule bici adică cam mai cutese manchori slava. Pune brui ea ne bici smir pir somosas Danașeul este cel mai mult interesat de tine. Ici este buda magram, mas monatele uba, egretul de bulgar ce obișnui armi uvia. Tam sare, ceul obișnuit cele mai nebismiri piriar moștes. Sistemul sănătății s-a făcut masale obișnuiar aris, araneiri, arts erilobit, arts audio da video ce anatori, rom ce mi dați cu scopul monatele obda raime egretul de bulgar ce obișnui. Spetsoperatsia Batumshi, sva-da-sva lokatsiaze chatarda dakavebulia 8 piri ertski brali dausreblat zaredgina. Taubata shoris dapirispireba da imedgatsureba Vasu Abashidzis sakhelobis akhal teatrshi Anton Chekhovis snobili pjesis Tolias mikhirvit dadgmuli spektaklis premiera gaimarta. Pjesis sasceno dadgma rezorma Dato Doyashuma tamamedrove teknologiebis gamoqanebit gadatsqvida. Spektaklis mimdinareobisas msakhiobebi ara mkholot scenaze aramet teatris mtel shenobashi tamashobden mat shoris maqurebolta rigebshits. Premieris daqebamde ge rezorma kuriers utkha rom klassikuri pjesis dadgma teatris scenaze dghevondelma realobam gamoiqvia. Ramdanat esmit mshobleb sakut შულების ან აქვს თუ არა სურვილი მათი გაგების. Თოლია სასცენო დადგმის ხილვა მაყურებელს კიდევ ორი დღის განმავლობაში შეეძლება. Წერალი კონსტანტინ გავრილოვიჩ ტრეპლევი, რომელიც ანტონ ჩეხოვის პიესის თოლიას მთავარი მოქმედი გმირია. Პიესაში სპექტაკლის დადგმას გადაწყვეტს. Მთავარ როლს კი არა ცნობილ მსახიობ დედას, არამედ საყვარელ გოგოს. Didar Mamulishvilis Nina Zarechnaya satamashebs. Tsarmodgenas Orinis Mamulshi chaishleba, radgan Konstantinis deda cinikuri replikebit spektaklis mtsvlelobas khels sheushlis. Mas arts shvilis survilebis da arts misi tsarmadebis jera. Chemi personazhi aris akhalgazda mtserali khelovani da aramarto mtserali rezhisorits, romelsats aks zalyan didi ambitsia, zalyan emotsiuri tipia da pirdapir upirispirdeba dedamis Da, de damisis taubasan, de damisis helovanian, sahiobi, de damisis partneri, misi irdapiri concurentia, sahiobi, tot cuela aspecti, profesia și siparulși, dedis siparulși, da, se șendec, da, se șendec. Dedis Irina Arkadinas partneri, mțerali Boris Trigoninia, romelic, sahiobi, baze meocne, beninas, hulsac moi geps. Șoblepsa da șulepșori, da, pirispire, baze mateba personaje, bisimed gatsrueba, canet gurebuli twitche paseba, da galati saquareli adamianis, aseve idealebis, principebis, da sakutari tamis mimart. Didi გამართლება არის ხოლმე, როდესაც ჩემ პერსონაჟს აქვს ხოლმე ზუსტად ის სათქმელი, რაც მე ყველაზე მეტად მაწუხებს. Და არ შემიძლია პატარა ციტატა ვთქვა. Ჩვენს პროფესიაში მნიშვნელობა არ აქვს მწერალი ხართ თუ მსახიობი. Მთავარი დიდება და ბრწყინვალება კი არ არის. Მთავარი მოთმინების უნარია. Და მგონია რომ აი ეს მოთმინების უნარი საერთოდ ბევრს გვაკლია და ზუსტად ჩემი პერსონაჟი დასაწყისში სხვანაირად ფიქრობს და აი ამ მთელი კათარზისის მერე უკვე მიდის ამ სიტყვებამდე.
Klasikuri piesis, mkhatruli gadaqveta minimalisturi stilia. Rezhisori David Doyashvili iqenebs tanamedrove teknologiebsats. Scenaze da ekranze tkhroba paralelurad mimdinareobs. Msakhiobebi tamashoben scenaze parterši da teatris svadasva sivrtseši, saidanats maqurebeltan komunikatsia self-kamerit akvt. Chekhovi chemtvis aris ek dramaturgi, sadats ar chirdeba iseti zedmeti efektebi da teatraloba, saertot. Coniaro absolutul minimalism în unda iho scena zero gurs decorații scrivise tamași scriv da namduli ambavi unda mocnen da dajden absolutul namdulze da scolaze ftulia tehnici. Toli sambav stromeli cert halkat smamogla. Ubralut da ina hada mogla imit omro musak modigo. Vasu abashizi sahelobi sahel teatr și gai tamașeben premierist hebia chvidmeti, trameti, da tramedi imnisi. Ასეთი იყო დღევანდელი დღე 17 ივნისი და კურიერი 9 საათზე რუსთავი ორის ეთერს კრიმინალურ დოკუმენტური სერიალი პოლიციის ფაილები განაგრძობს გაიგებთ როგორ გაახსნა პოლიციამ შანაი ბრუკის საქმე. Მე კი დღეს ამით ორ შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.